აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ PSG-ს მოიგებს. ხვიჩამ წამოარჩინა თავის თავი როგორც ერთ-ერთმა წამყვანმა ამ გუნდში. მე ძალიან მომწონს როგორ შეთამაშდნენ დემბელე და ხვიჩა. და მერე ხვიჩამ იმდენად ენრიკეს ხელში იმდენად მოუმატა, ყველგან არის აბსოლუტურად. ფაქტიურად ძირითადი წამყვანი ის როგორ გაქაჩა წელს PSG-მ იყო ხვიჩა. ჩელსი, ლივერპული რო ავიღოთ, მარტო ეს ორი თამაში და მერე ბაიერნი. ქართული ფეხბურთში ისისაც ნახეთ უკვე ვერ მემატა ხელი, იმიტომ რომ თორნიკე რო გამოჩნდა ეხლა ხვიჩას, რომელიც ქეცბაიამ აიყვანა, მიხარია რომ ქეცბაია გამგეობა და გუნდს სათამაშს ჩაუდგა და მე მგონი მომავალში ალბათ კიდევ გააძლიერებენ გუნდს და მთავარია რომ მაინც გამოცდილება აქვს უცხოეთში მუშაობის. მე სულ მახსენდება ხოლმე ნიჭიერი ახალგაზრდა ვენგერი, როგორც შეყავდა ნელ-ნელა ფეხბურთელები. 15 წუთი, 20 წუთი ნახევარი და ასე ვთქვათ, ანვითარებდა და არც ერთი ვარსკვლავი არ დაუყოვდა. სამწუხაროდ ეხლა დღეს ფეხბურთში ისეთ სიტუაცია დადგა, რომ ნიჭიერები იგივე ბარსელონაში რაღაცა მე გულმოწყინდე ფატი როგორ გაღვიშთა მაგალითად. სერიოზული წამის ვერ დაბრუნდა და ისე ვერ თამაშობს, მასზე უნდა აეგოს თამაში. ამიტომ ეხლაც ბევრი ახალგაზრდა იგივე ბარსელონაში, ხო? ასეთი დატვირთვით. როცა მთლიანად მთელი დატვირთვა ახალგაზრდაზე გადადის, ცოტა სახიფათოა. ამიტომ ყველაფერს აქვს მნიშვნელობა და წუთი ბევრი რამეა დამოკიდებული.